იარენელა, დაიცავი შენი და სხვისი სიცოცხლე. უსაფრთხო გზებს მხოლოდ მაღალი ჯარიმები ვერ უზრუნველყოფს. უბედური შემთხვევები, დაკარგული სიცოცხლეები და პასუხისმგებლობა, რომლისგანაც ფინანსური სანქცია არ გათავისუფლებს. რა ჩვენა მიდგომის გამკაცრებამ და რატომ გეგმავს ხელისუფლება ჯარიმების შემსუბუქებას? საბა ხვიჩია გიჩვენებთ ავტოსაგზაო შემთხვევების რეკორდულ სტატისტიკას, მძიმე ისტორიებს და კადრებს, რომლის ნახვაც ბევრისთვის უდიდეს ტკივილს უკავშირდება. ამიტომ ბავშვები, მოარიდეთ ტელეეკრანს. კადრები, რომელსაც ახლა უყურებთ, ბოლო პერიოდში გახშირებული ავტოსაგზაო შემთხვევების მძიმე რეალობას ასახავს. ეს მხოლოდ დამტვრეული ავტომობილები და სტატისტიკა არ არის. თითოეული ავარია წამებში შეცვლილი ცხოვრებაა, რომლის უკანაც დგას ადამიანური ტრაგედიები, დაკარგული სიცოცხლეები, დაზარალებული ოჯახები და ტკივილი, რომელიც მომავალს განსაზღვრავს. ყოველი ასეთი შემთხვევა გვახსენებს, რამდენად ძვირფასია სიცოცხლე და რამდენად მძიმე შედეგი შეიძლება მოჰყვეს ერთწამიან დაუდევრობას. თუმცა ამ მძიმე შემთხვევებს თითქმის ყოველთვის ერთი და იგივე მიზეზები უძღვის წინ. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევა, რომელიც ფატალური შედეგით სრულდება. ყველაზე ხშირი მიზეზი კი გადაჭარბებული სიჩქარეა. წამის მიასედით მოგებული დრო, რომელიც ზოგჯერ სიცოცხლის ფასად ჯდება. ცხოველები, რომლებიც ერთმანეთს გზას უჭრიან, მოულოდნელად იცვლიან მოძრაობის ზოლს ან ცდილობენ გადასწრებას იქ, სადაც ერთი შეცდომაც კი საკმარისია მძიმე ავარიისთვის. მოძრაობის წესები ხშირად იმ განცდით ირღვევა, რომ რამდენიმე წამით მოგებული დრო არავის დააზარალებს. რეალობა კი სხვაგვარია. სწორედ ეს რამდენიმე წამი შეიძლება აღმოჩნდეს ზღვარი მშვიდ მგზავრობასა და ტრაგედიას შორის. კანონის დაუცველობა და უგულებელყოფას მივყავართ იქამდე, რომ ხდება მძიმე შედეგებით დასრულებული შემთხვევები და თუ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ სტატისტიკას, წამყვანი ფაქტორები არის სიჩქარის გადაჭარბება, არასწორი მანევრირება, საპირისპირო ზოლში გადასვლა და მოძრაობის გაგრძელება. სიჩქარის გადაჭარბება არის ერთ-ერთი წამყვანი ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც საგზაო შემთხვევებს ასრულებს ლეტალურად და მძიმე შედეგებით. 2026 წლის მხოლოდ პირველ 3 თვეში სიჩქარის გადაჭარბებას 23 სიცოცხლე ემსხვერპლა. მოხვევისას არასწორ მანევრირებას 20 ადამიანი, ხოლო გასრების წესის დარღვევას და შემხვედრი მოძრაობის ზოლში გადასვლას 17. ანალოგიურ სურათს აჩვენებს 2025 წლის სრული მონაცემებიც. ფატალური შემთხვევების მთავარ მიზეზებს შორის პირველი გასრების წესის დარღვევა და შემხვედრი მოძრაობის ზოლში გადასვლაა. დაიღუპა 122 ადამიანი. მას მოჰყვება არასწორი მანევრი მოხვევისას. ამ მიზეზით გარდაცვლილია 117 ადამიანი, ხოლო სიჩქარის გადაჭარბების გამო 114. ამ ფონზე, როცა გაზრდილი ჯარიმები მოქალაქეებისთვის მძიმე ფინანსურ ტვირთად იქცა, სტატისტიკაზე კი გავლენა ვერ მოახდინა, ხელისუფლების გადაწყვეტილებით შემუშავდა უფრო დაბალანსებული და პროპორციული მოდელი. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით, სიჩქარის მცირე და საშუალო გადამეტების შემთხვევაში ჯარიმები მნიშვნელოვნად შემცირდება, ხოლო მაღალი სიჩქარით მოძრაობისთვის მოქმედი მკაცრი სანქციები ძალაში რჩება. 15 კმ/სთ-ზე მეტი, მაგრამ არაუმეტეს 30 კმ/სთ სიჩქარის გადაჭარბებისთვის ჯარიმა ნაცვლად 100 ლარისა, განესაზღვრება 50 ლარით. 30 კმ/სთ-ზე მეტი, მაგრამ არაუმეტეს 40 კმ/სთ სიჩქარის გადაჭარბებისთვის რჩება 100 ლარის ოდენობით ჯარიმა. 40 კმ/სთ-დან 50 კმ/სთ-მდე სიჩქარის გადაჭარბება გამოიწვევს 300 ლარის ნაცვლად 100 ლარით დაჯარიმებას. ხოლო 50 კმ/სთ-ზე მეტი სიჩქარის გადაჭარბებისთვის შენარჩუნდება მაღალი სანქცია 300 ლარის ოდენობით. გადაწყვეტილებას წინ უსწრებდა მთავრობის მეთაურთან, სახელმწიფო მინისტრთან და შინაგან საქმეთა მინისტრთან გამართული არაერთი კონსულტაცია. პარალელურად გაგრძელდება მოქმედი კანონმდებლობის სისტემური ანალიზი.
კონსულტაციების შედეგად ჩვენი მიზანია იქნას ისეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც ერთის მხრივ შეინარჩუნებს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების მაღალ სტანდარტს, ხოლო მეორეს მხრივ იქნება დაბალანსებული და გათვალისწინებული იქნება მოქალაქეთა ინტერესები. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი უწყების სხვა დანაყოფებთან ერთად გეგმავთ პრევენციულ ღონისძიებებს, ვინაიდან თავიდან იქნას ავტოსაგზაო შემთხვევები აცილებული. ასევე საპატრულო ეკიპაჟები დღე-ღამის განმავლობაში ახდენენ პატრულირებას, ვინაიდან გამოვლენილი იქნენ სამართალდამხობი წყობილები და აღკვეთილი იყოს სხვადასხვა საადმინისტრაციული სამართალდამხობები. ზოგადად ადამიანები ახალ რეგულაციებს რთულად იღებენ. კარგად გვახსოვს, როგორ აპროტესტებდნენ მძღოლებიც და მგზავრებიც ხვედის შეკვრის ინიციატივას, მაგრამ დღეს ის თითქოს ჩვევაა, რომელსაც ავტომატურად ვასრულებთ. ამ რეგულაციამ კი სტატისტიკის თანახმად ავტოსაგზაო შემთხვევების დროს არაერთი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. სიჩქარის გადაჭარბება გამოწვევა მხოლოდ საქართველოსთვის არ არის. ეს ავტოსაგზაო შემთხვევების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში. თუმცა საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ სწორი პოლიტიკითა და ეფექტიანი პრევენციული ღონისძიებებით ფატალური შემთხვევების შემცირება შესაძლებელია. ამის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მაგალითი ფინეთის დედაქალაქი ჰელსინკია, სადაც 12 თვის განმავლობაში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად არც ერთი ადამიანი არ დაღუპულა. რა ნაბიჯები გადაიდგა ამ შედეგის მისაღწევად და როგორ შეიძლება მსგავსი გამოცდილების გაზიარება საქართველოშიც. ამაზე ეკა ლალიაშვილი საუბრობს. მნიშვნელოვანი არის ვისაუბროთ პრევენციულ საგანმანათლებლო კამპანიებზე, რომელიც ძალიან ეხმარება იმას, რომ საზოგადოება კიდევ უფრო გაცნობიერდეს იმაში, თუ რატო არ უნდა გადავაჭარბოთ სიჩქარეს მგზავრობის დროს, მაინც და მაინც ზებრა გადასასვლელზე რატო უნდა გადავიდეთ და რატო უნდა ვიყოთ ისეთი საგზაო მოძრაობის მონაწილენი, რომლებიც ასევე ვზრუნავთ ერთმანეთზე. როდესაც ქვეყანაში გვაქვს ქულათა სისტემა, რომელიც ასევე შეიძლება გამოვიყენოთ უფრო ეფექტურად და ეფექტიანად სიჩქარის გადაჭარბების პრევენციისთვის, მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ და არა თუ პოლიციის მიერ მოხდეს აღსრულება, არამედ კამერების მეშვეობით. ავტოსაგზაო შემთხვევებს ერთი კონკრეტული მიზეზი არ აქვს. მას სიჩქარის გადაჭარბება, დაუდევრობა, არასწორი მანევრი, ქვეით და შეცდომები, ინფრასტრუქტურული პრობლემები ან სხვა ფაქტორები განაპირობებს, მაგრამ მაინც საბოლოოდ ყველაფერი ერთ საკითხამდე მიდის: პასუხისმგებლობამდე. გზაზე მძღოლიც და ქვეითიც ერთმანეთის უსაფრთხოებაზე არიან პასუხისმგებელი. ერთი დაუფიქრებელი გადაწყვეტილება, ერთი ზედმეტი რისკი ან რამდენიმე წამით მოგებული დრო შეიძლება შენი და სხვისი ცხოვრების ყველაზე მძიმე ტრაგედიად იქცეს. ამიტომ მთავარი მხოლოდ ჯარიმები და სანქციები არ არის. მთავარი თვითშეგნება და პასუხისმგებლობის გააზრება, იმის გაცნობიერება, რომ გზაზე მარტო არ ვართ. თითოეული ადამიანის უკან ოჯახი, ახლობლები და სიცოცხლე დგას, რომელსაც გაფრთხილება სჭირდება. ამიტომ იარეთ ნელა და დაიცავით საკუთარი და სხვისი სიცოცხლე.